უნიკალური კიბეა, ესეთი სპირალური ხის კიბეები თბილისში თითქმის არ არის, უ რამოდენიმე არის შემორჩენილი, მითუმეტე სამ პერიოდიდან. მე-19 საუკუნის ბოლოს არის აშენებული, 1890-იანებში დაახლოებით, შეიძლება 1900-ის დასაწყის წლებში. ჩვენი მეგობარი არის ერთი ტომას იბრაჰიმი არის ამერიკელი ბიჭი არის აქ გადმოცხოვრდა რამდენიმე წლის წინ და ამეზოში ცხოვრობდა ქირობი ქონდა ბინადან და წლების განმავლობაში უყურებდა იმნიდან ამ კიბეს და გული წყდებოდა იმაზე რომ ინგრეოდა რა საშენებლო მდგომარეობაში იყო მაგისი იდეა იყო მე თავდაპირველად რომ ამ კიბის რესტავრაცია მომხდარიყო შემდეგ შეიკრიბა ხალხი ამ პროექტის ირგვლივ ამ იდეის გაშემო გავერთიანდით ნაწილი იყო დელფტის უნივერსიტეტში სწავლობს ტომასი და მაგის კურსელები არის ტურადე ფრა მარტინასე და ტომასი არიან დელფტის უნივერსიტეტი და ჩვენ აქ საქართველოში მოვიკრიბეთ ცალკე გუნდი ლუკა იყო ერთ-ერთი პირველი ვინც შემოგვიეც და მე ფელიქსე ლაშა არის ერთი გიორგი ასე შემდეგ რა და მოკლედ ხალხი რომ გავერთიანდით ამ პროექტის ირგვლივ შემდეგ დავიწყეთ პროექტის წერა დაიწერა პროექტი და გავაკეთეთ краудфандинг ამ ყველაფრის როგორც ვაკეთებთ არის მინიმალური ჩარევით რა გვინდა რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ის ელემენტები რაც 1800 რომელიც 90-იან წლებში რაც გააკეთეს ის ყველაფერი იყოს ისევ შენარჩუნებული მაქსიმალურად რა აი ეს არის ერთ-ერთი საინტერესო ელემენტი რომ ნუ რამდენი წლის არის უკვე წარმოიდგინეთ და აი ესეთი ადგილები ქონდა ძალიან გამომპალი, რასაც ვერ ვიხმარდით და ეს არის სერიოზული კონსტრუქციული ელემენტი და ამიტომ მოგვიწია რომ ეს ძალიან პატარა ნაჭერი ესე ჩაგვეკერებინა რა აქ. ხო და ნუ რთული არის იდეაში ესეთი რაღაცების გაკეთება, მაგრამ ის მიდგომა რომ არ გვინდა მაქსიმალურად რომ რაღაც ძველი ასე ვთქვათ გადავაგდოთ სანაგოში, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს მარტივი იქნება. აი ესეთ რაღაცებში ჩანს რა, აი აქაც აი მაგალითად ცხვირზე ქონდა ძალიან ასე ვთქვათ წყლით იყო რა, ძირითადად გაფუჭებული და დამპალი და იგივე მასალა გამოვიყენეთ რა, ეს არის რუსული ჯიშის ლარიქსი. ესტონიცას ეძახიან, იმიტომ რომ რუსული ხე არის რა, ძირითადად რაც შემოდის რა უპაბაზე, ანუ არ პება რა ეს ხე და ეგეთი კარგი მახასიათებელი აქვს. იყო აშენებული ეს კიბე თავის დროზე რომ არისო გამოყენებული მაგალითად რეზინი, არისო გამოყენებული პლასმასი და ესეთ ბაზაზე შექმნილი ასე ვთქვათ დამამუშავებელი საშუალებები, ისევე გვინდა ჩვენ რომ აღვადგინოთ. ჩვენ გვაქვს გამოცდილება, ასე ვთქვათ, საპროექტო და სამშენებლო ინდუსტრიაში, რაც გულისხმობს იმას, რომ მითუმეტეს, როცა რესტავრაციას აკეთებ, რაღაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის, იმას სჭირდება ძალიან სერიოზული კვლევა. ანუ თვითნებურად ვერ გააკეთებ ვერაფერს, რა, ეს არის აუთენტური, ეს არის დაცული და ამას დიდ ყურადღებას აქცევს, რა, დღეს ალბათ საზოგადოება და ხალხი. ანუ იმის თქმა გვინდა, რომ თვითონ კიბის ისტორიული კვლევა, არქიტექტურული ისტორიული კვლევა გავაკეთეთ. გავაკეთეთ კონსტრუქციული დასკვნა. გავაკეთეთ ფერის კვლევა, რომ კონკრეტულად რა ფერი უნდა იყოს, საფეხურები და ექსტერიერი. რა არის ახლა კიდე საინტერესო, რომ იმას ვიაზრებთ ჩვენ, რომ რადგანაც არ ვართ ასე ვთქვათ დურგლები, ყოველ შემთხვევაში არ ვიყავით მაშინ სანამ დავიწყებდით პროექტს, ვიცით რომ თვითნებურად მითუმეტეს არ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. ძალიან სერიოზულ პატივს ვცემთ ახლა მეცნიერებას და ყველა სერიოზული გადაწყვეტა რაც იყო ეს თვითმოდი კონსტრუქციული ასე შემდეგ ყველაზე ყავს კონსულტანტი ასე ვთქვათ, არის კონსტრუქტორი, არის რესტავრაციის ინჟინერი და ამ ყველაფრის მიღმა არის ბევრი საბუთი.
ეს არის ძველი კოჭი, გამოყენებული, რომელსაც ქვედა მხარე ჰქონდა გამომპალი, ძალიან სერიოზულად და დავაკერებ, ასე ვთქვათ, შევაწებეთ ახალი და იგივე ხდება შემაშერობის ხა საფეხურებსაც რა, ეხლა საფეხურს განახებს მაგალითად იმას, რომელიც ჯერ არ დაგვიყენებოდა რა. საფეხურები საკმაოდ დამპალი იყო, ყველა სულ მდგომარეობაში ამ კიბეში იყო ეს ელემენტები. ეხლა ეგ რო შეხედოთ, ესეთი ფონი გვაქვს, რომ ეს მოთეთრო მხარე არის ახალი დამატება, ასე ვთქვათ, ახალი გასავლა, რომელიც ადრე არ იყო კიბეში. ეს არის ძველი, ეს არ იყო არანაირად დამპალი. ეს კონკრეტული საფეხური, უბრალოდ აი ეს ნაწილი, ხა რასაც ხედავთ ახალი დამატება რაც არის, ეს ნაწილი აღარ უარგოდა. ზოგ საერთოდ დაკარგული ქონდა, ამიტომ ასე ვთქვათ, დავამაგრეთ ეს. არ გვაქვს თან გამოყენებული. აი ნახეთ, ეს უარი ხიშკანტებით ისინი დამაგრებული. ანუ მეტალიც არ აქვს რა შეგვიდით გაკეთებული, საკმაოდ შრომატევადი საქმე იყო რა, ამას რო ვაკეთებდით. სვეტის რესტავრაცია, ესე იგი როგორ გავაკეთებთ ეს ყველაფერი რა, ჩვენ ძირითადი კვანძები იწყება აივნებზე, ანუ აივნებიდან მოვდივართ და ქვევიდან ზევით არ დაგვიწყებთ შენებობა, ჩვენ გვინდოდა რომ ზუსტად შეგვემარჩუნებინა კიბე და ის გეომეტრიები დაგვეჭირა. ზევიდან ქვევით რომ წამოვედით, დავაფიქსირეთ რომ დონე რეალურად არის ეს და როცა მოვხსენით სუნთლიანად კონსტრუქცია რომ დავშალეთ, ანუ ქვევით არ ქონდა საძირკველი, ძალიან მცნაური არის, მაგრამ არ ქონდა საძირკველი. შესაბამისად, აი ხა რასაც ხედავთ, ეს ახალი მასალა რაც არის აქ დამატებული, ამ ხელაზე იყო ასე ვთქვათ დამარხული რა, მთლიანი კონსტრუქცია ქვევით მიწაში იყო ჩასული და მაგის ბრალის არის ძველსურათიც, როცა ნახავთ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რატომაც გაფუჭდა ასე ვთქვათ მთლიანი კონსტრუქცია და ასე ვთქვათ დაიღუნა, სუნთლიანად დეფორმირებული იყო ეს, ამიტომ ავამაღლეთ, აი აქ დავამატეთ ამ კოლონას, ეს არის მუხის მასალა და ასე ვთქვათ დავსვით თავის ადგილზე, სადაც უნდა ყოფილიყო რეალურად. და თვითონ კოლონის რესტავრაციის პროცესი, აი აქ შეგვიძლია თუ ნახოთ. აი ეს არის ძალიან საინტერესო მონაკვეთი. აი აქ ხედავთ, რომ წყლისგან არის ძალიან ასე ვთქვათ შელახული სვეტი. მაგრამ ამ ადგილას, რადგან არ არის კონსტრუქციული ელემენტი, კონკრეტულად აი ეს მონაკვეთი, აი ამას არ შევეხეთ ჩვენ, მხოლოდ შევეხეთ იმ ადგილებს, სადაც უშუალოდ საფეხურები და საფეხურების შუბლები რაც დგას, იმ ადგილებში დავამუშავეთ. აი ხედავთ, რომ აი აქ არის ჩაკერებული აი ახალი ასე ვთქვათ მონაკვეთები ხის, რომელიც ამყარებს. ძალიან სერიოზული დროლი აქვს აი ამ სვეტს. რეალურად აი 90% მთელი დატვირთვის და დაძაბულობის იღებს ეს სვეტი. შესაბამისად გარდაუვალი იყო, რომ ეს წყლისგან ასე ვთქვათ გამომპალი ნაპრალები არ აღგვედგინა, იმიტომ რომ საფეხურებს მე წესიერად ვერ დავაყენებდით. სერგო ზაქარიაძე ცხოვრობდა ამ ეზოში და შემდეგ მოგვიანებით გავიგეთ კიდე ფილმი არის, სერგო ზაქარიაძე თამაშობს, დღე უკანასკნელი, დღე პირველი, მაგ ფილმშიც არის გადაღებული ეს კიბე. კიბე არის ეზოსაკუთრება. ხო, ეზოსაკუთრება არის, აი ამ საკადასტრო საკუთრება არის და ამ საკადასტროში ვინც ცხოვრობს და იყო 34 ადამიანი, 34 ადამიანის 70% თანხმობა გვჭირდებოდა იმისთვის, რომ მოგვეპოვებინა ასე ვთქვათ ნებართვა, რომ ეს სამუშაოები გაგვეკეთებინა. ჯერ მანდ იყო რთული, რომ დაგვერწმუნებინა ასე ვთქვათ სამეზობლო, რომ ამის გამკეთებლები ვიყავით და რატო, რამდენიმე ფაქტორი არის. პირველ რიგში ის ფაქტორი არის, რომ ალბათ არ არის დიდად ახალგაზრდობის ნდობა, რომ აი რაღაც 30 წლის ბიჭებს შეუძლიათ თუ არ, ბიჭებს და გოგოებს შეუძლიათ თუ არა ესეთი პროექტი რომ განახორციელონ. და მეორე ფაქტორი იყო რა თქმა უნდა ფინანსური ფაქტორი რა, ანუ ამ ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ ანუ უსასყიდლოდ, ხელფასი არ გვაქვს ამაში და არანაირი ფინანსური ინტერესი.
სამწუხაროდ ჩვენ საკუთარ ჯიბეებში არ გვქონდა რა ის ფული რა რაც ჭირდებოდა ასე ვთქვათ მასალებს და იარაღებს რითიც ამ ყველაფერს ვაკეთებს და ფაქტიც რომ იცოდნენ რომ ასე ვთქვათ ინტერნეტში ცდილობდით ფესტორ თხოვდით რომ რამენად დაიფინანსებინათ პროექტი ალბათ ეგეც ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იყო თუმცა მას შემდეგ რაც ხორცი შეესხა კიბეს და ავაშენეთ ასე ვთქვათ ერთი სართული მაინც ნუ იმის მე არანაირი პრობლემა არ არის რა პირიქი ძალიან გვეხმარებიან და რა ვიცი საჭმელს და რა ყველაფერს ვაძლევ გამომდინარე იქიდან რომ ახლა უკვე ბოლოში ვართ გასული და თითქმის აღარ დაგვჭა ბევრი საქმე ასე ვთქვათ გასაკეთებელი რა ძალიან ბედნიერი ვარ იმით რომ ძალიან ცოტა ადამიანმა ვინც დაიწყოთ ეს პროექტი შემოგვერთა ძალიან ბევრი ადამიანი ასევე ენთუზიასტი რომლებმაც დიდი ბედნიერებით აკეთეს ეს კიბე რა მართლა უგრძნობთ რომ რაღაც საჩუქარი, პატარა საჩუქარი გაუკეთეთ ქალაქს, ასე ვთქვათ, ამ ჩვენი მონდომებით. მაგაზე უფრო ძვირფასი ჩემი აზრით არის ის, რომ აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებსაც ასევე უანგაროთ მოუნდათ, რომ პროექტი, ასე ვთქვათ, შემდგარიყო და შედგა ეს პროექტი. რომ უყურებდით ამ კიბეს, უკვე აშენებულს, თავის მასშტაბში რო დგას, მაგას განვიხილავდით, რომ ანუ რამდენად დაუჯერებელი არის რა ამ ხელა კონსტრუქცია რო ავაწყეთ ჩვენით რაღაც ჩვენ მეგობრებმა უბრალოდ მოხალისებმა ყოველდღიური შრომის შედეგად და თან რაღაც ხრევ თვითონ როგორ არის რაღაც თვითონ თავად კიბე არის ჯილდო რა რაღაცნაირად რაც იმიტომ რომ გამოგვევიდა რა რაც ჩავიფიქრეთ გამოგვევიდა ამის მეტი ისედაც არ გვინდო და მეტი არაფერი რა ძალიან საინტერესო არის უბრალოდ რომ ხედავ შენი შრომის მონაპოვარს რა რაღაცნაირად მატერიალიზებული დგას და კიდე მიდგება